გამარჯობა მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს ვისაუბრებთ 15 ყველაზე დიდი სახეობის გველზე. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 15, ადგილობრივი ტაიპანი, 250 სანტიმეტრი. უახლესი კვლევების თანახმად, ადგილობრივი ტაიპანი ყველაზე შხამიანი გველია დედამიწაზე. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილია, რომ შავი მამბა ყველაზე სწრაფი შხამიანი გველია. ადგილობრივი ტაიპანი შედარებით ძნელია, თუმცა უფრო მეტად ტოქსიკური ჯირკვლები აქვს. ყველაზე შხამიანი გველი დედამიწაზე, ანუ ადგილობრივი ტაიპანი, ზომით 180 სანტიმეტრიდან 250 სანტიმეტრამდე იზრდება. ბინადრობს ავსტრალიაში, არ უყვარს სტუმართმოყვარე ადგილები. მიუხედავად იმისა, რომ მის შხამს შეუძლია 289 ადამიანის მოკვლა, მორცხვის სახეობაა და უმეტესად კლდეებში იმალება, ვიდრე დაუპირისპირდეს რომელიმე არსებას. ნომერი 14. ბრილიანტ ზურგა ჩხრიალა გველი, 260 სანტიმეტრი. ეს გახლავთ ყველაზე მძიმე, თუმცა არა ყველაზე გრძელი შხამიანი გველი ამერიკაში, თუმცა ყველაზე გრძელი ჩხრიალა გველებში. ეს სახეობა საკმაოდ კარგად ცურავს და ადამიანისთვის მომაკვდინებელია. მისი შხამი ძლიერ ტოქსიკურია და კვენის შემთხვევაში დიდი რაოდენობით ხვდება ორგანიზმში. მიუხედავად იმისა, რომ რეკორდულ ინდივიდებს შეუძლიათ 2.6 მეტრს მიაღწიონ, საშუალო ზომა 110-დან 170 სანტიმეტრამდეა და წონით დაახლოებით 2.5 კილოგრამამდე აღწევენ. ყველაზე დიდი ინდივიდის წონა 5 კილოგრამიდან 6.7 კილოგრამამდე აღწევს. ნომერი 13. ყავისფერი მეფე გველი, 300 სანტიმეტრი. ყავისფერი მეფე გველი ასევე ცნობილია როგორც მუგა. მუგა ერთ-ერთი ყველაზე გრძელი შხამიანი გველია მსოფლიოში და მეორე ყველაზე გრძელი სახეობის გველი ავსტრალიაში. მეფე მოყავისფრო გველები სიგრძით 2.5 მეტრიდან 3 მეტრამდე იზრდებიან, წონით 3-დან 6 კილოგრამამდე. ნომერი 14. ინდიგო, 300 სანტიმეტრი. ინდიგო კოლუბრიდაეს ოჯახს მიეკუთვნება და არის შხამიანი სახეობის გველი, რომელიც ჩრდილოეთით და სამხრეთ ამერიკაშია გავრცელებული. სახეობის სიგრძე შეიძლება იყოს 3 მეტრი, თუმცა ჩვეულებრივ ეს კიდევ პატარაა, ვიდრე რეკორდული ინდივიდები. წონით 3.2-დან 4.5 კილოგრამამდე აღწევენ, მაგრამ იშვიათ შემთხვევაში 5 კილოგრამამდეც აღწევენ. ამ სახეობისთვის დამახასიათებელია შავი ან მუქი ლურჯი შეფერილობა. ზოგიერთ ინდივიდს თავის არეში ფერად დაჰკრავს ფორთოხლისფერი წითელი ფერი. ნომერი 11. სანაპიროს ტაიპანი, 320 სანტიმეტრი. ტაიპანს ავსტრალიის ტერიტორიებზე შევხვდებით. სანაპიროს ტაიპანი დიდი ზომის იზრდება. ითვლება ყველაზე შხამიანი გველის სახეობად ავსტრალიაში. ზომით 150-დან 200 სანტიმეტრამდეა, თუმცა რეკორდულმა ინდივიდმა შეიძლება 330 სანტიმეტრს მიაღწიოს. ნომერი 10. გველი ოლივა, 400 სანტიმეტრი. გველი ოლივა მისი შეხედულების გამო ასევე ცნობილია როგორც ზეთისხილის პითონი. ავსტრალიაში ეს სახეობა ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახეობის გველია. ამჟამად ორი ქვესახეობაა კლასიფიცირებული. ზეთისხილის პითონის მიხედვით პირველია LO ბარონი, რომელიც სიგრძით 3 მეტრიდან 4 მეტრამდე იზრდება. მეორე LO ოკლევიშიუსია, რომელიც შედარებით მცირე ზომის ქვესახეობა, რომელიც 2 მეტრიდან 3 მეტრამდე იზრდება. ნომერი 9. შავი მამბა, 430 სანტიმეტრი. შავი მამბა ყველაზე დიდი შხამიანი გველია აფრიკაში. სიგრძით ჩვეულებრივ 2.2 მეტრიდან 2.7 მეტრისაა, თუმცა არსებობს გარკვეული ინდივიდები, რომლებიც სიგრძით 4 მეტრამდე იზრდებიან. ყველაზე დიდი ზომის შავი მამბის სახეობა, რაც კი ოდესმე აღმოაჩინეს, ზომით 4 მეტრი და 30 სანტიმეტრის იყო. შავი მამბა არა მხოლოდ ერთ-ერთი ყველაზე გრძელი სახეობის გველია მსოფლიოში, არამედ არის ყველაზე სწრაფი და აგრესიული სახეობის გველი, რომელიც ხშირად უმიზეზოდ თავს ესხმის. ნომერი 8. შემკვრელი ბოა, 420 სანტიმეტრი. ყველაზე ცნობილი ბოა ლამაზი შეფერილობისაა და ადამიანისთვის არც თუ ისე განსაკუთრებულად საშიშია. ჩვეულებრივ 3-დან 4 მეტრამდე იზრდება. დედრი უფრო დიდი ზომისაა, ვიდრე მამრი. ტყვეობაში შემკვრელი ბოა იშვიათად აჭარბებს 2 მეტრ ნახევარს. ველურ ბუნებაში შემკვრელი ბოა ბინადრობს სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში. ნომერი 7. ინდური კლდის პითონი, 460 სანტიმეტრი.
ინდო რეკორდის პითონი არის მსხვილი და დიდი არაშხამიანი გველი, რომელიც გვხვდება სამხრეთის ტროპიკულ ადგილებში და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის მრავალ ტროპიკულ და სუბტროპიკულ ადგილებში. კლდის პითონის ორი ქვესახეობა არსებობს. პირმული პითონი პითონ ბიბითათუსი, რომელიც არის ოდნავ გრძელი, და ინდური როკ პითონი პითონ მოლურუსი, რომელიც ოდნავ მოკლეა. ორივე სახეობის გველი ბინადრობს აზიის ტერიტორიებზე. ინდური კლდის პითონი ზოგადად უფრო ღია ფერისაა ვიდრე პირმული პითონი. ჩვეულებრივ აღწევს 3 მეტრამდე, მაქსიმუმ 4.6 მეტრის იზრდება. ნომერი 6. მეფე კობრა, 570 სანტიმეტრი. მეფე კობრა ყველაზე გრძელი შხამიანი გველის სახეობაა მსოფლიოში. გვხვდება აზიაში და ითვლება სახიფათო გველად. აქვს საშიში რეპუტაცია, თუმცა როგორც წესი ადამიანთან დაპირისპირებას თავს აარიდებს. თუ შესაძლებლობა ექნება, რა თქმა უნდა. მეფე კობრას სიგრძე 570 სანტიმეტრამდეა და წონა 9 კილოგრამამდე. ამ სახეობის შემთხვევაში მამრი უფრო დიდია ვიდრე მდედრი, რაც ძალიან იშვიათია გველებში. კობრები, ისევე როგორც გველების უმეტესობა, მთელი ცხოვრების განმავლობაში იზრდებიან. ყველაზე საინტერესო ისაა, რომ კობრას დაბადებიდან თითქმის შეუძლია თავდასხმა და დაცვა. დაბადებისთანავე აქვს შხამი და ეშვები. მეფე კობრის ნაკბენი ადამიანისთვის სასიკვდილოა და შრატის გარეშე შეიძლება 15 წუთში გარდაიცვალოს. ნომერი 5. ბირმული პითონი, 574 სანტიმეტრი. ბირმული პითონი გვხვდება სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში. ეს გახლავთ პითონი მოლურუსის ორი ქვესახეობიდან ერთ-ერთი. სიგრძით ჩვეულებრივ 3-დან 4 მეტრამდე იზრდება, თუმცა რეკორდული ინდივიდები 5 მეტრს აღემატებიან. ამ სახეობის ალბინოსი ჯიშიც არსებობს. ბირმული პითონი მოცურავეა და წყლის მუდმივი წყარო სჭირდება. მეოცე საუკუნის ბოლოდან ეს სახეობა ფლორიდაში გამრავლდა და დღესაც პითონების შემოჭრა განსაკუთრებით ფართო მასშტაბით მიმდინარეობს სამხრეთ ფლორიდაში. ნომერი 4. აფრიკის კლდის პითონი, 7 მეტრი. ეს სახეობა აფრიკაში გვხვდება და არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი გველი. შედარებით მოკლეა ვიდრე რეტიკულარული პითონი. ზრდასრული გველები ხშირად 5 მეტრამდე იზრდებიან. არის ჭორები, რომ ეს სახეობა 6 მეტრს აღემატება, მაგრამ ეს შემთხვევა არ დადასტურებულა. ერთადერთი აფრიკის კლდის პითონი 7 მეტრის იყო სიგრძეში და მოკლეს 1958 წელს. როგორც ამტკიცებენ, მუცელში ჰყავდა 1.5 მეტრის სიგრძის ნილოსის ნიანგი. მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს ძნელი დასაჯერებელია, იყო თუ არა ეს ინფორმაცია სიმართლე. ნომერი 3. მწვანე ანაკონდა, 7 მეტრი. ანაკონდა ყველაზე მძიმე სახეობის გველია მსოფლიოში. გვხვდება სამხრეთ ამერიკაში და მიეკუთვნება შემკუმშველთა ოჯახს. მდედრი უფრო დიდია ვიდრე მამრი. რეკორდულ ინდივიდს სიგრძით შეუძლია მიაღწიოს 7 მეტრს და წონით 250 კილოგრამს. ჩვეულებრივ კი 4 მეტრიდან 4.5 მეტრამდე იზრდება, ხოლო წონით 100 კილოგრამს აღწევს. როგორც ცნობილია, შეჯვარების შემდეგ დედრმა შეიძლება მამრის შეჭამოს. როგორც ამბობენ, ანაკონდა შავი ქვრივია გველებს შორის. ნომერი 2. ამეთისტინი პითონი, 8.5 მეტრი. მორელია ამეთისტინას 4 ქვესახეობა არსებობს, რომლებიც ფართოდ არიან გავრცელებულნი. საშუალო ზომა 5 მეტრია, თუმცა გარკვეული წყაროების მიხედვით არსებობს ინფორმაცია, რომ გველები 8.5 მეტრამდე იზრდებიან. არის ცნობები გველების შესახებ 7.2 მეტრის და 6.8 მეტრის, თუმცა ეს მონაცემები გადამოწმებული არ არის. ამეთისტინი პითონის წონა ჩვეულებრივ 15 კილოგრამამდეა. დადასტურებულია, რომ ზოგიერთი 30 კილოგრამზე მეტია. მამრი გაცილებით მცირე ზომისაა. მომწიფების პერიოდში საშუალო მასა 5.1 კილოგრამია და ზოგჯერ 11 კილოგრამამდეც აღწევს. ნომერი 1. რეტიკულარული პითონი, 10 მეტრი. თანამედროვე სამყაროს ყველაზე გრძელი სახეობის სიგრძე 9 მეტრს აღემატება, ხოლო წონა 100 კილოგრამს. ამჟამად ყველაზე გრძელი გველი მსოფლიოში არის მედუზა, რომელიც 9 წლის ასაკში 767 სანტიმეტრს აღწევს და წონით თითქმის 160 კილოგრამამდეა. გამომდინარე იქიდან, რომ ამ სახეობას შეუძლია 21 წლის განმავლობაში იცხოვროს და მთელი ცხოვრების მანძილზე გაიზარდოს, პატრონს იმედი აქვს, რომ გველის სახელწოდებით მედუზა 10 მეტრს გადააჭარბებს და იქნება ყველაზე გრძელი სახეობის გველის მფლობელი. ეს გახლავთ რეკორდული ინდივიდი, რადგან საშუალოდ რეტიკულარული პითონი არ აღემატება 6 მეტრს. ყველაზე გრძელი და დიდი სახეობის გველი, რომელსაც ოდესღაც უცხოვრია დედამიწაზე, გახლავთ ტიტანობოა. ტიტანობოა დინოზავრების გადაშენების შემდეგ გამოჩნდა და იყო გიგანტი, რომელსაც ნიანგის მონელება მარტივად შეეძლო.
იყო წარმოუდგენლად დიდი ზომის, სიგრძით 15 მეტრს აღწევდა, ხოლო წონით ტონიდან ტონა 140 კილოგრამამდე. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.